მეგობრები, ზაზა და გუბაზი, უკვე ორი დღეა ზაზას ბინაში გამოიკეტნენ და გარეთ არ გამოდიან. მეზობლებს მათი ბინიდან განუწყვეტლივ ესმით. კაი მაგის დედა ვადერე. აბა ჩემ. კაი მაგის დედა ვადერე. აბა ჩემი. კაი მაგის დედა ვადერე. აბა ჩემი. შეწუხებულმა მეზობლებმა სასწრაფოდ აკრიფეს 02 და უბნის ინსპექტორი, სოფლიდან ახლახან ჩამოხეტებული ლეო დანდურაშვილი გამოიძახეს. ლეომ არ დააყოვნა, გადატენა მაკაროვი და ბინაში შეიძრა. რა არის აბა, აქ რა არის აბა? აბა რა არის აქ აბა? ჰოი საოცრებაო! მილიციელის მრავალნაცადმა ოპერატიულმა მზერამ ოთახის შუაგულში ანაზდად პლანის 60 კილოგრამიანი ბორცვი შეამჩნია. რა არის ეს? რა არის ეს დაქფლათ ორივე შიგა დაქფლათ? რა არის ეს რა? რა არის ეს რა არის ბიჭო ეს რა? აუ ხო დაგვიჭირე ლეოძია რა, მაგრამ სანამ აქვყრი, იმენა მოგიყვები რა რაც მოხდა. ხაიშიდან ყაფლანას ჩამოვატანინეთ 60 კილო პლანი და იმენა ლეოძია პაგალონა ტრუღაა რა. კაი მაგის დედა ვატირე. აბა ჩემი, აი მაგის დედა აბა ჩემი, აი მაგის დედა აბა ჩემი.